Vancouver-ში ქართველი სპორტსმენის დაღუპვის გამო ქვეყნის მოსახლეობა სამძიმარი ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა გამოუცხადა. ეს განცხადება ჯოზე ბაიდენმა კანადური ტელევიზიის პირდაპირ ეთერში გააკეთა. ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა ქართველ სპორტსმენთა სიმამაცის გამო აღფრთოვანება ვერ დამალა და მათ მხნეობისაგან მოუწოდა. პირდაპირ ეთერში ბაიდენმა განაცხადა, რომ საქართველოს პრეზიდენტს ესაუბრა და სამძიმარი პირადად გამოუცხადა. მინდა მწუხარება გამოვთქვა ქართველი სპორტსმენის ტრაგიკული დაღუპვის გამო და ამავე დროს ჩემი აღფრთოვანება გამოხატო საქართველოს პრეზიდენტისა და ახალგაზრდული ნაკრების აქციელით. მიუხედავად შემზარავი ტრაგედიისა, მათ თავი ღირსეულად უჭირავთ და ოლიმპიადაზე მიზანდასახულობას იჩენენ. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ექსპერტებს ამდრომდე არ გამოუქვეყნებია დასკვნა ქართველი სპორტსმენის ნოდარ ქუმარიტაშვილის ტრაგიკული დაღუპვის მიზეზების შესახებ. ვანკუვერში აცხადებენ, რომ გამოძიება გრძელდება. წინასწარი შეფასებები ტრაგიკული შემთხვევის მიზეზი სპორტული ტრასის გაუმართავობა გახდა, თუმცა ოლიმპიური კომიტეტის წარმომადგენლები ქართველი სპორტსმენის შეცდომაზეც საუბრობენ. გარდაცვლილ მოციქულს საქართველოში ექსპერტიზის დასრულების შემდეგ გადმოასვენებენ. გამოძიების დეტალები ცნობილი არ არის, მაგრამ ცნობილია სხვა მნიშვნელოვანი დეტალები, რომლებიც რაღაცნაირად შუქსენენ სიტუაციას. მაგალითად ის, რომ მთელი ტრასა შეჯიბრისთვის, რომელიც დღეს დაიწყო, შემოკლა ფედერაციამ 166 მეტრი, რაც თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ტრასა მართლაც შეიძლება იყოს გადმეტა სახიფად. ლეგალური პროცედურები დამთავრდება თუ არა დაუყოვნებლივ იმ თუცას მოხდება გადმოსვენება. ასე რომ, როგორც კი გვექნება სრული ინფორმაცია, მერე ჩვენ ყველა ადეკვატურ ნაბიჯს გადავდგავთ, რომ დავიცვათ ნოდარის ინტერესებს.